მან რა მითხრა იცი? მე ახლა წავიყვან მანქანას და აქა აღარ გამოვიყვანო. ნეჭა! ნეჭა არ გამიყვან, ნეჭა! ვის მანქანა ჩემია მანქანა ჩემია წამოწყო შვილი. რა გამიყვანო მეკითხა დედის რა ყველა. რა ისი? სირცულიანო ყვირი. ჩვენ ჩვენ გამონახო ყველა მუნო. ჩვენ ნახო. ნუ ყვირი ხარ ჩუმა. ჩვარა დედიკო ყავს და ყვირის. მომისმინე ახლა. წაე. ისა მანქანა ეწეჭო მანქანა მითხარი. ბიჭო მომისმინე. ეწეჭო მანქანა მითხარი. მანქანა არ მინდა მე? მომისმინე. მე არ მინდა მანქანა? მე ვესწოდი პაკეტო ზაგვაში. რას გავდო მითხარი რა? რას გავდო? რას გავდო რა მითხარი? მომისმინე მე. მე უსმენო მითხარ დედის ტრაკი. მომისმინე, იცი რა თქვა? არ მოვიყო. მე? და გამარჯვა გამვრახო. მე ეწყინოს მამამისი მე. ეწყინოს მამამისი. ეწყინოს? ეწყინოს. თაგვავლახო უყურე გამოვა. ეს რაში დაუყურე, გამოვა უყურე. თაგვავლახო უყურე. არ გამოვიყვან მანქანასო. მე? იმა მანქანა გამეყვეკა მე წამოყვან მანქანა. და წამოყვან სად წამოყვან? მე მოგეხმარები. მე წამოყვან მანქანა, ჩემ მის არა, მის ყოლედა, მის რა მისი. მის რა მოჭმული. კამოჭმული შვილი, კამოჭმული შვილი. სირცხვილია, სირცხვილი. რა სირცხვილი? რა სირცხვილი, რა რა ჩუმა, ჩუმა, ჩუმა. ჩუმად ილაპარაკე, სირცხვილი არ ეს. რა სირცხვილი? აბა შენ მანქანა მე მინდა მე არ მინდა მანქანა? მე არ მინდა მანქანა? მე რა ვიცი. მე არ მინდა მანქანა? და გამოვიყო თაგამულახო. და მაშინ როგორ წევდეთ? ფეხით? გაყვეთა პირველი წობისა, ილიკოს წობისა ხო? როგორ წვიმს ჯო მანქანა, რუსანმა თქვა მანქანას წავიყვან და შენ არ გამოვიყვანო. დეგინა. ჩემ ტრაქი წამოწყვიში. შო კაი. ჩემ ტრაქი. ჯუნკარი ჯუნკარი წამოწყვიში. მანქანა ჩემია, მისი არა მანქანა, ჩემია მანქანა. შენია? აი ჩემია და მისია. მისია ბა მისია, მისია, ჩემია მანქანა, მისია ბა. რუსანი მითხრა ჩემიაო. რა მისი მისი გამოვუწყა მის ტრაქი მისა. რა მისი? აი გამარჯვეს წამოწყვიში. დედიკო ეხლა ამოვა და რა მისი რა რა მისი მითხრა რა რა მისი დედიკო აი ჩამო მე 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 ჩამოვწე მე დედიკო ამოვა მე ჩამოვწე მე რა თქვა. აი შუშ ნახო მე ეს გემგონი ისა. დედიკო ამოვა და იყვი.